მართალია, საკოორდინაციო საბჭოს ჯერ კიდევ არანაირი რეკომენდაცია არ გაუცია და უცნობია საერთოდ აღდგება თუ არა ქვეყანაში მუნიციპალური ტრანსპორტი, მაგრამ ყველა ელოდება, რომ 18 იანვრიდან საქალაქთაშორისო ტრანსპორტით გადაადგილება შეძლებენ. Negativis ჟურნალისტი შეეცადა ადგილობრივ ხელისუფლებასთან დაესუსტებინა ინფორმაცია ქალაქებს შორის ტრანსპორტის მოძრაობის აღდგენის შესახებ. Როგორც მერიის პრეს სამსახურში განგვიცხადეს, ჯერჯერობით არანაირი რეკომენდაციები არ მიუღიათ და სიახლეც არაფერია. Მოქალაქეები მუნიციპალური ტრანსპორტის საჭიროებისა და აუცილებლობის შესახებ საუბრობენ. Transporti kimina rom aghdges, magram ziani ar unda moaqenos adamianebs. Tamsakhuri ara, me pensioneri var, magram binida rom gamovdivar, akha taksi davikirave, akha visats guak chota shemonakhuli ori kapikit, bivdi movdivars. Ogo davat ar gaqvtet. Gvertmaklas, ro doushvan. Sizat khartu ara informirebuli rom 18-dan aqdeba. Ise ragas ragatsebi mesmis da imedi mak. Ragas kim informirebuli var. Amboben. Taksi dreshi mijdeba atilari bizi gauqna. Didi manzilia chemis akhdan samsakhulamde vidivar taksit mojivar taksit. Izulebuli va gauq. Ari ar mizan mishlovali khalshideba usideba. Das khar khar tu ara informirebuli ro 18-dan aghdeba munitsipaliteti. Ki, ki vas, ki informirebuli. Zatkva unda. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილება შეზღუდვების გამკაცრების შესახებ გამოქვეყნებულ დოკუმენტში, რომელიც 2020 წლის 26 ნოემბერს გამოიცა, გარკვევით წერია, რომ 2021 წლის 16 იანვრიდან მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მოძრაობა აღდგება. ვინაიდან 17 და 16 იანვარი შაბათკვირაა, მუნიციპალური ავტობუსები და მიკროავტობუსები სავარაუდოდ 18 იანვრიდან დაიწყებენ მუშაობას. Magram 10 დღეში მოქალაქეებს ექნებათ თუ არა საშუალება კვლავ დაუბრუნდნენ ჩვეული ცხოვრების რიტმს, ჯერჯერობით დაზუსტებული არა.